კონკრეტულად ყველაფერი თქვილია. ყველაფერი. პოლიცია რო პოლიციაზე რო აშუქებ თქვენ კომენტარს, პოლიცია რო არ ყოფილი ყველგან დღეს თოცხლები არ ივლინენ ამ დედამიწაზე. სამხრეთის კარიჭა დაწერა. პოლიცია იცავდა. პოლიცია იცავდა. ეს მასალა შეგიძლია ნახოთ სამხრეთის კარიჭა. ნახეთ და ეს მასალა. მე რა გადაიცი, პოლიცია იცავს. რაც სხვადასხვა ინფორმაციას აწიალებთ და კომენტარებს წერენ იქ და იმაშობა მე პირადად მე მომიკლეს დედა არ შეამოვლეს მე ეს რაც მოხდა ის ტრაგედია რაც თქვენ ოჯახს შემო სამხრეთის კარიბჭემ გააშუქა და დაწერა ამის შემდეგ მოვლენები როგორც განვითარდება და როგორც ვითარდება იმას წერდა სამხრეთის კარიბჭე და იმას კიდე დაწერა ასე რომ ინფორმაცია მაესტრო მაესტრო ჟურნალისტი მაესტროზე რაც გადაეცი გუშინა იმ შემთხვევაში პოლიციის შენობაში არას უწოდონ გოგონაზე განხორციელდა ამ ტიპის ეწოლა ამაზე არ უნდა მე არ ვიცი გახალ მართა ეკლელებია ყველ მაგისთან არაფერი არ არის დასაჯერებელი ვიცი რამდენი რაღაცა ეს რაღაც რაღაცები აბა არის რემსაც წერთ ხალხო როგორ შეიძლება პოლიციაზე წერთ რომ ისა რა ქვია უფროსებიო ეცოდრე რომ დაპატიმრებულის ოჯახებს ოჯახის იმათო მეუღლებს და იმათო შეურაცხყოფას აკეთებს სად ნახეთ ეგ სად გაიგეთ ეგ შეიძლება მეც გითხრათ რამე არ შეიძლება იმიტომ რომ თქვენ ტყუილს წერთ იქ და ტყუილს აშუქებ ტყუილს აშუქებ გეუბნებით რომ ეგ არის ტყუილი ჩემი და სასიტყვო კარიბჭე აგერ არის სამხრეთის კარიბჭე ყველა ასე აგეთ მაშინ თქვენ ყველა სიტყვაზე პასუხი რომელმა პოლიციელმა მიაყენა შეურაცხყოფა არ ვიცი რატო რა ვარ გითხეთ მე სად რა გასკეთე სანამ დაწერე რატო არ გითხეთ დაესახელებინათ ერთი მაინც დაასახელეს ზუსტად ვინ დაასახელეს პოლიციის ხელმძღვანელი დაასახელეს ვინ დაასახელეს მე ახალია იმართი ზუსტად იმ პოლიციის ჩემო კარგო ზუსტად იმ პოლიციის უფროსების დამსახურება რომ დღეს იმ რეგიონში სიმშვიდეა და ეს ადამიანები გაღიზიანდნენ მას შემდეგ ყოველ შემთხვევაში მათი რეაქცია გამოიწვია იმან რომ სამხრეთის კარიბჭემ გააცოლა მასალა იმის შესახებ რომ ბრალდებულის და ბრალდებულის არასრულწლოვანი შვილები სამცხე-ჯავახეთის სამხარეო მთავარი სამმართველოს უფროს თეიმურას კალანდაძეს ადანაშაულებენ ფიზიკურ ზეწოლასა და გაუპატიურების მუქარაში. აი სწორედ ამ სტატიის შემდეგ მოხდა ის რაც მოხდა და რაც თქვენც ნახეთ. ისინი მოითხოვენ როგორც მე მივხვდი რომ სამხრეთის კარიბჭე გავრცელოს მასალა გააკეთოს მასალები დაბალანსებულად, თუმცა გულწრფელად გითხრათ მე მართლა ვერ ხვდები ამ შემთხვევაში, აი ამ კონკრეტული სტატიის შემთხვევაში სამხრეთის კარიბჭეს დაზარალებული მხარისთვის რა უნდა ეკითხა? უნდა ეკითხა დაუშვათ კალანდაძემ ნამდვილად ცემა თუ არ ცემა, დაუშვათ ბრალდებულის და ანდიშვილები, არ ვიცი.